სავაჭრო ცენტრ ალიანსის მოვაჭრეებმა დღეს ქალაქის საკრებულოსთან აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების პროტესტის მიზეზი შემოსავლების სამსახურიდან მიღებული წერილობითი შეტყობინებაა, რომელიც მოვაჭრეებმა უწყებისგან უკვე მეორედ მიიღეს. როგორც მოვაჭრეებმა განაცხადეს, აღნიშნული წერილობითი შეტყობინების საფუძველზე თუ სალარო აპარატებს არ დადგამენ, მათ შემოსავლების სამსახური დააჯარიმებს. მოვაჭრეების განცხადებით იყო შეთანხმება, რომ 2016 წლამდე მათ სალარო აპარატების განთავსება არ მოუწევდათ. მოგვიანების სავაჭრო ცენტრ ალიანსის თანამშრომლებს ქალაქ ზუგდიდის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე გიორგი თოდუა შეხვდა, რომელმაც სიტუაციაში გასარკვევა და საკითხს შესაცვლელად დრო ორ შაბათამდე ითხოვა. Ну, მიუხედავად იმისა, რომ ეს საკითხი უშუალოდ ადგილობრივ მართლობას არ ეხება, ჩვენ თავისთავად დაგვაინტერესა ამ მოვლენამ და გადავწყვიტეთ ადგილზე, რომ პირველ ეტაპზე შევხვდეთ შემოსავლების სამსახურის და შესაბამისი ასევე უწყების თანამშრომლებს, გავარკვიოთ დეტალურად, ითვალისწინებს თუ არა საკასო აპარატების, ვთქვათ, განთავსებას ამ ტერიტორიებზე და ხოლო ამის შემდეგ ჩვენ მივაწვდით ინფორმაციას დაინტერესებულ პირებს და მაქსიმალურად შევეცდებით, რომ უშუალოდ ამ ხალხს. ალიანსის მოვაჭრეები ამბობენ, რომ იმ ძიმე პირობების გათვალისწინებით, სადაც მათ უწევთ მუშაობა, დამატებით სალორ აპარატების დადგმა შეუძლებელია. მათი თქმით, ყველა საბანკო კრედიტები აქვს და დამატებითი სალორ აპარატის სარგებლობის გადასახდელს ვერ გადაეხდიან. ავიღეთ სესხები და ვერ ფარავთ. სესხულობთ, ის შეგვაგ და კიდე სალორ აპარატი რაში ვჭირდება? კარი არ იხურება ჩვენთან. 3-4 ადამიანი ვზივართ ერთ პატარა ოთახში. ისედაც 4 მეტროს ქვევით არის ეს მაღაზია. კარები ამას არ აქვს, არაფერი არ ექვემდებარება ეს სალარო აპარატებს და ვითხოვთ ამის გაუქმებას. სავაჭრო ცენტრ ალიანსის თანამშრომლებმა აღნიშნული მოთხოვნით მიმდინარე წლის 18 მარტსაც გამართეს აქცია. დღესაც და მაშინაც უცვლელია მოთხოვნა, როგორც თავად ამბობენ, ისინი ყოველთვიურად იხდიან დაკავებული ფათით სარგებლობის გადასახდელს, რომელიც სოლიდური თანხაა.